მოგესალმებით. Ეს გახლავთ გადაცემა კიდევაც დაიზრდებიან. გახლავთ მისი წამყვანი ცოტნე ჩადუნელი. გმირობის თემაზე გვექნება საუბარი. გაგაცნობთ ჩვენ სტუმრებს. ბატონი ქეთევანი ძაძამია, ბატონი თემური თავაძე. შევეცდები ჩვენ სტუმრებთან ერთად კიდევ ერთხელ ვისაუბროთ ჩვენს სულისკვეთებაზე, ქართულ შემართებაზე და ყველაზე მთავარი რაც არის, რომ ჩვენი პატრიოტიზმი და ჩვენი მამული სიყვარული უნდა გამოამჟღავნოთ ყველა ჩვენი საქმეებით. მარტო ისე არა, რომ მე ვილაპარაკო და ამით არაფერი არ გავაკეთო, რასაც ვიტყვით, უნდა გავაკეთოთ. ანუ ვისაც რამდენი შეგვიძლია, რა შეგვიძლია ჩვენი ქვეყნისთვის ვაკეთოთ, ჩვენი მეგობრისთვის ვაკეთოთ და რომ პირველი არის სიყვარული, თავმდაბლობა, ერთმანეთისადმი მიტევება და ყველამ უნდა ვიშრომოთ, რომ გამოვიდეს საქმე, ზოგადად ზოგადად ისე არაფერი არ გამოდის, ხომ თუ არ გავაკეთეთ და თუ არ ვიშრომოთ. ბატონო თემურ, თუ შეიძლება თქვენ ბრძანებთ, რომ საქართველო არის ჩვენი წილხვედრი ქვეყანა, ღვთისმშობლის ქვეყანა და როდესაც ჩვენ საუბარი გვექნება ხოლმე, რა ქვია, ჩვენს მამულზე, პირველ რიგში ჩვენს მამულზე, რა უნდა ვიგულისხმოთ მის ქვეშ და რა გვევალება ყველა ჩვენთაგანს, რომ წვლილი შევიტანოთ ჩვენი ქვეყნისათვის, ახალგაზრდობას, რას მოგვიწოდებთ, როგორი არის ჩვენი დამოკიდებული ჩვენი ქვეყნისადმი და საერთოდ რა არის ჩვენი კულტურა, ჩვენ კულტურაში რა შეიძლება ვიგულისხმოთ? საქართველო რომ ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანაა, დიახ, ეს საყოველთაოდ აღიარებულია. ის რომ ჩვენ გვაქვს და ყოველთვის გვქონდა პატივი ყოფილიყავით მართლმადიდებელი ქრისტიანები, მაგიტომ მოვედით ალბათ დღემდე. მაგან შეგვინარჩუნა სამი ღვთაებრივი საუნჯე, რასაც ილია ჭავჭავაძე ბრძანებდა: მამული, ენა, სარწმუნოება. მეორეს მხრივ, ჩვენ რომ გვაქვს, ჩვენ რომ ვართ ყურძნისა და ღვინის სამშობლო, პურის სამშობლო ზოგიერთი სახეობის, ესაც იმას მიუთითებს, რომ ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ ქრისტიანობაა ჩვენი ჯვარი, ასე ვთქვათ, საუკუნეების მანძილზე. ქრისტე ბრძანებდა: პური ხორცია ჩემი, ღვინო სისხლია ჩემი. სხვა ქვეყნებში და სხვა აღსარებლობებში ღვინო და ღვინის კულტურა ისეთი სახით ვერ იქნებოდა, როგორც ჩვენ გვაქვს ქართველებს და მართლმადიდებელ ქრისტიანებს. ასეა, მოვედით დღემდე. დღეს არსებობს ჩოხოსანთა ორგანიზაცია და ახალგაზრდებსაც და უხუცესებსაც, ვისაც ჩოხა აცვია, ეს ჩოხის ჩაცმა არის დიდი სიამაყე, დიდი ღირსება და სწორება იმ სახელოვან ტრადიციებზე, ადათზე, წესზე, ჩვეულებებზე, რაც ჩვენმა წინაპრებმა დღემდე შემოგვინახეს და ძალიან სასურველია, რომ დღევანდელმა ახალგაზრდებმაც გაითავისონ ყველაფერი ის კარგი და დადებითი, რაც ჩვენმა წინაპრებმა ჩვენამდე მოიტანეს და შემდეგ ჩვენ მომავალ თაობებს გადავცეთ. კეთილი, მაშინ მოდით ისტორიულ კუთხითაც შევხედოთ ახლა ამ საგილს და ქაბატონ ქეთევან, ჩვენმა წინაპრებმა რა შემოგვინახეს? ჩვენმა წინაპრებმა უკვე საუკუნეები ერთ გასული ალბეთითი ჟამიდან შემოგვინახეს ჩვენი ენა, სარწმუნოება, მოგვიტანეს აქამდე, გამძლეობა, გამტანობა, მოყვასი სიყვარული, რაც თავად, რამაც დღემდე მოგვიყვანა, რამაც გადაგვარჩინა, აუცილებელია. მე ალბათ ცოტა მეგულება ადამიანი, ვინცაც არ ქონდეს გაგონილი, ყავდეს გაგონილი 300 არაგველი, 9 ძმა ხერხეულიძე, მათი ლეგენდები გადადიან თაობიდან თაობაში. აუცილებელია ამ ლეგენდების, ამ ნამდვილი, ამ ხალხური გადმოცემების შენახვა. აუცილებელია პატივისცემა, მამულიშვი გარდაცვლილ გმირებისადმი მივანდოთ, მივაკოთ. ასევე აუცილებელია თითოეული ისტორიული საუკუნე მონაკვეთი გავიაზროთ. ეს ეხება არა მარტო ჩემ თაობას, არამედ მომავალ თაობას, ახლანდელ თაობას. ასე რომ ჩემი აზრით აუცილებელია კითხვა, რომელიც თაობიდან თაობას გადაეცემა. აუცილებლად უნდა, აი თუნდაც მოვიტანოთ ისევ 300 არაგველის მაგალითი.
Ay ra şeguizdi, ay ra ra moxta. İseti romelits dres şeguizli, çünkü iseti rami gavaketot. Samasi ara guelobat sot ayser tuli, aset kuat momenti aşlıba. Vertz gavbedo da vertz gavaketot, magam tavari saris rom tu, çünkü tu, çünkü sam şublo guevareba. Ratom şoşeliba, çünkü şorisi tıko samasi ara. Adre tu guyanu. Davit, ola katsi kudze gamova alba, tu samşobuz daçirdeba. Da ana mesayto dartsmebuli var, rom istoria meordeba, khom ar arsebobs is gnirobebi, romlebats chema taoba mats, momavalma taoba mats unda itsodes, autsilebat gameordeba da qola gavutkhildeba tavis kveqana sam shemtkhovashi sakartvelos. Geti. Da albat moizebneba, zalyan bevri gmeri, tundats kalbatoni, tundats vaji da ase shemtkhovashi. Ay tıkan soru taksenet. Kalbatonis tema, bazen o tema. İse tıkan tekrar modiyot ki tıkıda, tuşe izle beses güit kayıt. Şu an mama katseps. Kalbatonu bizim metro, işte tıkan guevale ba uprometi etilad mob korobara marto sit güit. Aramet sak mitas tıkan tro dabrdzandi tuşe gülye davut mutadgili. Suprastan uprometi zardilo bit mob da. Mi o aksiyot adganats mas upro suhaneri kuradrebis mikseva çürdeb anu kalbatonis roli tviton kalis roli çünkü istoriyashi zahan ditsmo itsavda upro gmirulat zrdida khome qovtvis shvilebs da qovtvis gatvalisnebis qovis ro chveni eristvis un aghizardos tviteuli adamiani da ara tavisi tavistvis tken ras gvetqvit bazono temur ro ai choxosanshi tundats რა იგულისხმება, რა ევალება მას, რა უნდა იცოდეს? ის რაც ის თემა რასაც თქვენ შეეხეთ, ეგ არა მარტო ჩოხოსანში, არამედ ყველა მოქალაქეში არის ძალიან დიდი დოზით მოცემული. ჩვენ ვართ კავკასიელები, ჩვენ ვართ ქართველები. ჩვენ წეღანაც აღვნიშნეთ ვართ ყოვლა წმინდა ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანა. Ეს ნიშნავს, რომ ის ყველა ჩვენთაგანის დედა, ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი. Მერე ჩვენი დედისადმი დამოკიდებულება. Აქ აღინიშნა 300 არაგველის ფაქტორი. 300 არაგველის ფაქტორი მე ახლა ბოტონ ქეთევანის სფეროში არ შევიჭრები, მაგრამ რამდენადაც მე ვიცი 300 არაგველი ისტორია ერთ-ერთი მოტივი ბოლო არაგველამდე დაცემულიყო. იყო ის, რომ ჩვენ სახში შერცხვენილები ვერ დაუბრუნდებითო, შერცხვენილები ვერ დაუბრუნდებითო და 300-ივე აქ დაურჩებითო. Როცა ლაპარაკია 300 ესეთ ვაშკაცზე, იმ 300 ვაშკაცს 300 დედაზრდი და არ დაგვავიწყდეს და ეს ხალხი ჩვენ თუ კი ხმალა მოღებული ვაშკაცები მივიღეთ საქართველოს ისტორიის დამცველები. ისინი დედის გაზრდილები იყვნენ. Ay es faktörü ya çünkü onda gansa kutrabit muvikset da eset çaris dedis faktör deda titovali çünkü tergani skulti. Da akve şemitin edamama to em şevda şedare bana da muvakti no arar sebos ben gondi treset kartveli deda tom tavishuils pirmşos vajik ne kadar kali ar arş tavun erkalde samşobosi varus tavisi emis tavisi kuetmesi varus. Kriste sevaros. Analog asekte onun için tede bir kimiri tede bir namdı. Asekte kuen. Çıkarız mı herke ulid ik ağrı nişnak. Çıkarız mı herke ulid zerotsa dayetsa. Dedem ismi ayı droşa da droşa arunda da eşvaso. Kız ki erda uçuyor da uçuyor. Vay me droşa ayı ko. Herşi droşa arunda da eşvaso. İmitorum. İz sakartolos droşa ro kopiliko. Gamartuli. İmidom gazarda iman evi 9 şvili da ert dğes naxa iman tavishi tvali tamshvili. Ik tamkhvele tavishvilebs ro qochagat iqavizot da tsin, kho? Qela deda memgoni ases dida saukumnebis ganalobashi. Khabodan ketiva, ai zhan saintereso tema ari is ro chven unda kondes ragatsa ro gavtset. Amashe saubari. Igive mat mshoblebsats khondat rats unda gaetsat, mara ras gasemdelis. Siqvarus. Igive tken axsenet ro ის ჩვენი კულტურა მართმადიდებლობა რაზეც ეს ყველაფერი დაფუძნებულია და ჩვენი ქვეყნის მთავარი ღირსება ასოცირდებოდა ქართველობა მართმადიდებლობასთან და ჩვენს რწმენასთან ეს ყველაფერი ჩვენ პრაქტიკულად როგორ უნდა გავაკეთოთ აი ეს გითხარით პირველ რიგში ბატონო ცოდნე აუცილებელია მოყვასი სიყვარული როგორც აღნიშნე სიყვარულის გარეშე მეგონი არაფერი და არ საერთოდ არაფერი არ გამოვა ეს სიყვარული გრაში გამოიხატება ურთიერთპატივისცემა წიგნიერება გამტანობა
აი მთავარი არის ჩემი აზრით ერთმანეთში გვერდში დგომა, ერთმანეთის გვერდში დგომა აუცილებლად. იმიტომ რომ ეს ყველაფერი ისტორია, ისტორია ყოველდღე იწერება, ისტორია ყოველდღე იქმნება. დათმობა, დათმობა. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ჩვენს ისტორიაში ყოფილა ბევრი ის შემთხვევა, როდესაც ერთმანეთს არ დაუთმეთ, გვინდა რომ იმას ვაჯობოთ. და თუნდაც ჩვენი ქვეყანა ამ ჩვენი პატივმოყვარეობის გამო და ჩვენი პიროვნული ხო პიროვნული მხარის წამოწევის გამო ბევრ გაჭირებას მიმთხეულა იმის გამო რომ აი მე მინდა რომ ვიყო პირველი, მე მინდა რომ ვიყო პირველი, მე იმაზე ზევით მინდა, ანუ თავს ვერ წევთ ხოლმე ქვევით, ხო? თავის დახრა არ მიყვარს ხოლმე. ქვევით ჩვენი მეგობრის წინაშე, თორე წრის წინაშე კი არ უნდა დავხაროთ თავი. ჩვენი მეგობრის წინაშე ვერ ხვით თავს, იმიტომ რომ მე ჩემზე მეგობარზე მაგარი ვარ ვიტყვი, ხო? ჩემ მეგობარზე და ის. ამიტომ ყველა მე მგონი თანასწორია საქართველოს მოქალაქე. და ამიტომ თავი არისო ერთმანეთის გვერდში დგო პირველ რიგში. აი 300 არაგველი ვახსენეთ ხო ჩვენ და ყოველთვის არ არსებობდა იქ თუ გადავხედათ ისტორიას რა თქმა უნდა ცირე რიცხოვანი ვიყავით ყოფილიდან აი 300 კძანისის ველზე აქ საუბარი 5000 გამოვედით 35000 წინააღმდეგ აქაც რომ არ ყოფილიყო რაღაც ხალადი მე მგონი რეკლამებზე წაკეფული ვერ წავიდო და ბოლომდე და ამიტომ აი ამას პარალელებს რომ გავავლეთ ესეთი აუცილებლად არის თამდაბლობა საჭირო თითოეულის გულში, თითოეული მოზარდის მითუმეტეს უნდა იდოს ის კოდი, რომ პატივისცემა თავდახრა და გამტანობა. მიტევება და პატივისცემა თავდაბლობა. და სიყვარული. დიდი მადლობა. ბატონო თემურ, მოგვიწოდეთ კიდევ ერთხელ, რომ ჩვენ ქართველებს რა გვევალება ჩვენი მამულისთვის გასაკეთებლად. თავის დროზე სოსელომ ძალიან კარგად ბრძანა და შენც ქართულოს სწავლითა სამშობლო გაახარე. აი ხარ, ძალიან კარგი ისე. ხო, ეს ილია ჭავჭავაძემ დაწერა, გამოაქვეყნა თავის ჟურნალში. ჩვენ პირველ რიგში დღეს პატრიარქი გვეუბნება კიდევ იმას, რომ წიგნთან მუშაობა ძალიან ინტენსიურად საჭირო. წიგნი სხვა რამეს აძლევს ადამიანს. კარგია ინტერნეტი, კარგია კომპიუტერი. მაგრამ წიგნთან მუშაობა ადამიანში ადამიანს ზრდის, თავისთავად ზრდის ადამიანი წიგნთან ერთად და რასაც ის კითხულობს. უფართოვდება ის და მონაწილეც ხდება. ხო, მონაწილეც ხდება და ერთ გმირებს ბაძავს და დადებით გმირებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩვენ წიგნის საშუალებით ისაც უნდა გავითვალისწინოთ. წარსულში ჩვენ ქვეყანას რა შეცდომები ჰქონდა და სად გაგვისრიალდა ფეხი ასე ვთქვათ და რა მოგვიტანა დადებითი შედეგები. გავიხსენოთ დავით აღმაშენებელი, ღალაძე ნუილაპარაკებთ. ეხა მეომარნო ქრისტესანო, ის პირველივე სიტყვებს ესე მიმართავს. მომცირესი ლაშქარი დგას ზღვა მტრის წინაშე და ეუბნება, ჩვენ თუ გულოვნად ვიბრძოლებთ, ეშმაკისა ამა ურიცხვ მიმდევართა კი არა, თვით ეშმაკთათაც ადვილად დავამარცხებთ. ღმერთი ჩვენსკენ არის. ჩვენ ძალიან ნიჭიერები ვართ. ჩვენ არავის წინაშე თავის დახრა არ გვჭირდება. ჩვენ გვჭირდება ძალიან კარგი სწავლა, ჩვენ თავზე მუშაობა იმისათვის, რომ ცოტა მეტად დავინახოთ, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან ლამაზი სამშობლო, უნიკალურად ლამაზი ქვეყანა. ჩვენ ვართ ძალიან ნიჭიერი ხალხი და ამას უნდა მიხედვა და ამას უნდა მოვლო. ალბათ დავამატებ ძველ დროში, აი ესო პარალელები და გავავლოთ, შეიძლება ომი მიმდინარეობდა, რა თქმა უნდა, ხშირად ქონია ომი გადაგხდომი, მაგრამ არასოდეს არ შეწყვეტილა წიგნის ასე ვთქვათ წინზე მუშაობა. სამწუხაროდ არა გვაქვს ჩვენ ისეთი ისტორია შემონახული, რომლებიც ზუსტად ასახავს ამ თუ იმ პერიოდს, მაგრამ რაღაც დეტალები ხო შემოგვინახეს ჩვენმა წინაპრებმა. ზოგი ეკლესიაში, ზოგი მონიშნულ ადგილას და დღემდე მოაღწიეს ამ ხელნაწერებმა. და აუცილებელია, რომ ეს ჩვენმა თავმა გაითვალისწინოს და აუცილებელია წიგნთან მუშაობა. დიდი მადლობა, ჩვენი გადაცემა დასასრულს უახლოვდება, მოდით შევაჯამოთ ახლა ჩვენი ნათქვამი, ჩვენი ნასაუბრები, ესე იგი ბოლოს რაც აღიღინიშნა. ძალიან საინტერესოა, რომ ჩვენ ვიმუშაოთ ჩვენს თავზე
და ვიკითხოთ მეტი, ანუ მეტი ინფორმაცია ავიღოთ. აქ ნათქვამი იყო ისიც, რომ კომპიუტერში ბატონი თემური გულისხმობდა, ანუ არა მარტო იმას, რომ შენ იქიდან ინფორმაცია ამოიღო, ამოიბეჭდო და ეს მერე წაიკითხო. საბოლოოში ამაზეა საუბარი, შენ შეგიძლია რა თქმა უნდა კომპიუტერითაც დაიდო ის ყველაფერი მასალები და იქ იკითხო, მაგრამ ის თვალებს გადგენს ჯობიეს, მაინც ფურცელი თავისი დანიშნულება, იმას თავი ფიზიკური შეხება სხვა არის და ელექტრონულ შეება ვიღაცას თუ ეხერხება, კი ბატონო, ამოიბეჭდეს ისე კომპიუტერში უყუროს. აი იმიტომ ვიძახე ბატონო, ცოტა თუ ისტორიულ თხზულებას ეხება მოზარდი და კითხულობს, არა არ არსებობს რომ თავისი თავი არ წარმოიდგინოს იმ თუნდაც ერთი გმირის ადგილას და ის მე მგონი გაანალიზებს და ალბათ მომავალში გაახსენდება და ანალოგებს თავის პირად ცხოვრებასთან გააავლებს. ნამდვილად და გაითვალისწინებს, მე ასე ვფიქრობ. როდესაც ჩვენ ჩავწდებთ, ანუ ესეთი ნათქვამი არის ხომ ბევრჯერ, შენ თუ გინდა რომ შენი მეგობარი გიყვარდეს, შენი თავი დააყენე იმის ადგილას, ესე იგი ჩვენ იმის წაკითხვით უკვე შინაარსობრივად ჩავწდებით რა ხდება იმ გადმოცემაში, ჩვენს ანალიზს გავაკეთებთ და როდესაც დავაყენებთ იმის ადგილას ჩვენს თავს, მე მივხვდებით რომ რამხელა სისუსტე გვაქვს ჩვენ, იმხელა გამოცდილება და ამხელა სიმამაცე და ეს ყველაფერი თურმე საიდან მოდის, რომ შემართება მეგობრისთვის თავის დადება, ეს საქართველოს სიყვარული არა მარტო სიტყვებით, არამედ მათ სხვა ცოცხალი მაგალითებით უკვე სხვა დაგიქმება ჩვენში და ეს ყველაფერი უნდა ჩვენი წარსული და თუნდაც განახორციელოთ ჩვენს და გავაკეთოთ და ალბათ მისაღები იქნება მომავალთაობის. მოზარდი პიროვნულად და ინტელექტუალურად ყალიბდება ძირითადად სკოლაში. ძალიან კარგი იქნება თუ ჩვენ სკოლებში სახალისო სახარების სახით რაღაცნაირად დაწყებითი კლასებიდანვე მიეცემათ მოზარდებს ის ჩვენ ვინა ვარ, ჩვენი მართლმადიდებლობის ის მამაო ჩვენო ათიმცნობის ძირითადი ელემენტები. რაც შეეხება ამას გვასწავლეს ჩვენ ჩვენი ქრისტიანობა, თავდაბლობას და არა აგრესიულობას, მიტევებას და არა შურისძიებას. და ჩვენ სკოლის დამთავრების შემდეგ ადამიანი ხდება სრულწლოვანი მოქალაქე. იმის მიუხედავად რა გზას აირჩევს ცხოვრებაში, ის არის საზოგადოების სრულუფლებიანი წევრი. მას სადაც არ უნდა მუშაობდეს, სადაც არ უნდა მოღვაწეობდეს, მას უნდა გათვითცნობიერებული ჰქონდეს, რომ ის არის საქართველოს მოქალაქე და ერთჩვენიერ დღეს ქვეყნის მართვის მთელი სიმძიმე იმის ბეჭებზე გადავა და მან უნდა ატაროს ეს ღირსებით და პატივით. ანუ ჩვენი ფესვები არ უნდა დავკარგოთ და უნდა დავიფიცოთ ისეთ ისეთო გაგრძელდეს ცხოვრება. ნამდვილად ეს უნდა ვიშრომოთ, მოვინდომოთ და ყველაფერი აუცილებლად გამოვა. ჩვენი ცოდნით გავახაროთ ჩვენი ქვეყანა და ჩვენი გვერდზე მყოფი ხალხი. სწავლა აუცილებლად და წიგთა მეგობრები. ჩვენი შრომით. დიდი მადლობა მობრძანებისთვის, საუბრებისთვის, დარიგებისთვის და უნდა გავითვალისწინოთ ჩვენს ეს რჩევები, არა მარტო ვიცოდეთ, არამედ გავითვალისწინოთ და გავაკეთოთ. კარგად ბრძანდებოდეთ.